მთავარი პრიზი და ვნახოთ ვის შეხვდება, მე ძალიან მაინტერესებს. გავიდა, გავიდა, კიდევ ერთხელ გავიდა, როგორ მიხარი, აღოთ ახლა გვიპასუხეთ. Алло. მოგესალმებით, თქვენი სახელი? Вано. Вано, მე ლანკა ვარ, უყურებთ რუსთავი არს? Ара. გადართეთ. მე გადავთ. ახალ ტელევიზორთან? მაგრამ მე მაინც კარგი ამბი დაგირეგეთ. ეს არის ევროპა მეტის გათამაშება და თქვენ გაქვთ საშუალება მოიგოთ ფანტასტიკური პრიზები. ძალიან კარგია, ხო? მინდა გითხრათ, რომ 1-დან 9-მდე უნდა ნებისმიერი ციფრი გითხრათ 4-ის, 7-ის და 5-ის გარდა. ასევე 8-ს არა. შეგიძლია გითხრა 1, 2, 3, 6, 9. ნებისმიერი. 9. 9. ჩემი საყვარელი ციფრია და დარწმუნებული რაღაც კარგს მოგაგებინებთ მე თქვენ დღეს. 9. ზაცხარ კარგ ხასიათზე რომ დაგაყენოთ. ბატონო ვანო, რამდენი ბილეთი გქონდათ ევროპაბეთზე? არ ვიცით გამოიგეთ. იცით? Land Rover Discovery Sporty. არიცოდით ბატონო ვანო, რაოდენობა, მაგრამ მოიგეთ ძალიან სოლიდური პრიზი. ავტომობილი თუ გყავდათ, ან ყავთ. ალო. ავტომობილი თუ გყავდათ, მანამდე ვიდრე მოიგებდით ამ ავტომობილს. მაშინ ორი გეპოვებათ, არც ეს არ არის სუდი ნამდვილად. მადლობა რომ მიჩვენეთ ევროპა ბეთს. მადლობა, მოიგეთ საოცარი პრიზი, მოიგეთ და დიდი მადლობა რომ ევროპა ბეთზე თამაშობთ და ხართ ჩვენს გვერდით. გემშვიდობებით. გავათამაშოთ მომდევნო გამარჯვებული ნანკა. სულ მაინტერესებს ხოლმე მე რომ თამაშობდე და დამირეკო და რომ მითხრა რომ მოიგე. ხვდები და ახლა რა ხმას გამოცე? ანუ ემოცია გაინტერესებს შენ? არა, მე მჭირს ხოლმე რაღაცები. როდესაც ბინა გათამაშება. დამირეკო და ეცირა მოიგე. ბინა როდესაც გათამაშდება ნახავ როგორი ემოცია. მოიგე. ალბათ კარგია რომ ამერიკაში შეიძლება გაითიშოს ტელეფონი, ესეთი ემოცია მქონდეს. ძალიან სამწუხაროა რომ არ უყურებთ რუსთავიორს და ვერ ხედავთ თვალ ნაცრით თუ რას იგებს და როგორი ბედნიერები არიან ეს ადამიანები, ვთქვათ, ისე არ გამოხატავს ემოციას.